მოგესალმებით, მე მგონი ვიღებ. ესეთი ვინსტონები დავითრია აქ. 5 ევროს არ ღირდა წვის სხვა შორის. მე ვეროდ მეცხოვდებოდი რომ არ მოგატყოთ. ეხლა ვიყავით ზღვაზე და მივდივართ საკვებზე. Короче, მე მქონდა რაღაცა წიგნი ნაყიდი. ეს წიგნი სახლში დამრჩა, ანუ ვერ გადავაგდებ სახალხოდ. მაგრამ სახალხოდ გადასაგდები წიგნი არის, იმიტომ რომ Короче, პირველი 1.30 გვერდით საკმაოდ საინტერესო რაღაც ხდება რა, ანუ წიგნს ქვია პირველი ვინც მოკდაო თუ რაღაცა ეკითხება. Ну, science fiction-ზე უნდა ყოფილიყო რა. ანუ იდეაში უნდა ყოფილიყო ისეთი წიგნი, სადაც რაღაცა სამეცნიერო ფანტასტიკა ხდება რა, ვიღაცებმა შექმნეს რაღაც კომპანია, სადაც სიკვდილის წინასწარ იგებენ ხალხისას და ურეკავენ, რომ ამათ მერე მოასწრონ რაღაცები რა. ანუ რაღაც ახლობლების მონახულება და ეგეც ცირობები რა. ხო და ამ წიგნს ვკითხულობ და Короче, ისე არის დაყოფილი თავები, რომ ჯერ ერთ ადამიანზე არის, მერე მეორე ადამიანზე. მერე ერთ ადამიანზეა, მერე ისე და ესე რა, რიგითობით არის ორ ადამიანზე. ერთს ქვია ორიონი, მეორეს ქვია ვალენტინო. ხო და გაგანია იმაში, კითხვაში, რაღაც ეტაპზე. უცებ დავამუღამე, რომ ორივე არის გეი. Und просто ისე კი არ დავამუღამე, უყვართ ერთმანეთს. თუ რაღაცა ეგეთი ყალეობა. Короче, ნერვები მომეშალა. და აღარ წამიკითხავს. იმიტომ რომ, ანუ, აი ეს აკროიდოს კარგად ჩანო არ. ჰა? 0 და 6-ზე გადაიყო. Короче, ანუ, გასაგებია ძმაო, ანუ, ვაფშე არ არის პრობლემა, რომ ვიღაცა ისა. Просто მე მაინტერესებს, რომ აი რამდენი წიგნი არის სათარგმნი, ხო? აი შექსპირის მორჩა, რაღაც ცვაიგი, სტენდალი, ყველას მორჩა, ყველაფერი მორჩა. და ეგ ქონდა დარჩენილი გადასათარგმნი მარტო ამ ქალს თუ კაცს რა ვიცი ვინც გადათარგმნა ჯერ ვაფშე რატო გადათარგმნა ანუ თან ისე ცუდათაა აღწერილი Короче საყვარლად ყავთ გამოყვანილი რა ეს წყვილი ეს ვალენტინო და ორიონი Короче ძალიან საიზღრობა წიგნი იყო რა ამის Hello how are you doing Before we order food can I get one homemade lemonade? Of course. Oh? So would you like it simple lemonade? Would you like to put some cucumber, make it more refreshing? Put cucumber. Cucumber? Perfect. Can you remind me the room 604 Eva. მე რა დავლიო? I want homemade iced tea. Which flavor, sir? Let's try lemon. So, and about food? Should I give you a minute for the food? Give us a minute. Yeah. Thank you. მე ვაპირებ რომ კლასიკური კლუბ სენდვიჩი ჭამო, ალბათ ისე. ან ჩიზბურგერს შევჭამ ისე. მე პასტა ხო ჭამ, მაგას ფიქრობ. ხო, სანამ ეს ფიქრობს, მოგიყვებით. თუ გჭირდები მე. ფიქსი აზროვნებაში. თუ გჭირდები აგერავა ლენკა. არავის არ ეწყინება იქ. დაგვეულდებიან. ხო დაგვეულდება. ხო და короче, ანუ ის როგორი რაღაცები აღწერილი, რომ ამან ერთ რცხვენია რომ აღიაროს რომ გეია თუ რაღაც და მე მეორე ესე შორიდან უulis რა და რაღაც მომენტში ეს ორივე რო აღიარებს, უცბად ამან ტაში შემოკრა და ამის ლოყები, ღაწვები, короче, ამის წითელი ღაწვებიო თუ რაღაც. მოდი. მოდი, პისო. короче, ძალიან ისე არის აღწერილი, რომ ანუ როგორც მინიმუმ რაღაცას ვკითხულობ, ხო უნდა მაინტერესებდეს. მე ხო ნახდად არ მაინტერესებს. ორი კაცი ერთმანეთს როგორ ეხმალავება თავის ყლებით, ან მართლა არ მაინტერესებს. ანუ ხო არის რომ აი რაღაცა არ მაინტერესებს. რატო უნდა მაინტერესებდეს, ხო? ნორმალური სიყვარულის არანორმალურს არ ვეძახი. არა, ვეძახი, როგორ არ ვეძახი. короче, ანუ ნორმალური სიყვარულის ისტორიები არ მაინტერესებს, აი. ვიღაცა რომეო და ჯულიეტამ დამახია ყლეზე ორივე სათითაოდ. ან ერთად, როგორც თქვენ გინდათ რა, და ეხა ხო ვალენტინო და ორიონი. I'm ready, I'm always ready. Okay, we want one Greek salad, but without onions and salt. No onions and salt. Sauce. Sauce. We put balsamic sauce or something like that. You put like. Would you like just some simple olive oil or? Nope. No. Nope.
Let's just eat the fresh salad. Perfect. And last time it has some like kind of red sauce. I think it's mushroom sauce or something like that. Not. Soy sauce. It was sticky and Yes. yeah, we don't want that. Okay. Yeah. And also I'd like to have pasta chicken. You want pasta chicken? Perfect. And he wants. And I want a cheeseburger without ketchup and mayo. I have allergies about these sauces and that's why. Perfect. Actually, not perfect. Ketchup. Sorry for making your day hard. No, you don't, my friend. Don't worry. Mayo. Perfect. And for the drink we're paying by card right now. Yes. Thank you. Thank you very much, guys. ხო, სადღაც მე მგონი რომეო და ჯულიეტას ვიყავდი ყლეზე. კაროჩე, ანუ ეგენი მკიდია სირზე მართლა რა, სასყოლო ისტორიები ყველა სიმკიდია რა. აი ძალიან არ მაინტერესებს და ეხლა წარმოიდგინეთ ორი ვიღაცა დაკუნთული ყლეყლიანი კაცის სასყოლო ისტორია, რაში უნდა მაინტერესებდეს მე ხო? აი. Პირველ შენ და მიკას სასყოლო ისტორია იმდენად კარგი არის ხობერდას. აჰა, ძალიან მშვენიერი იდეა ჩემოვიდა, ჩემი და ლენკა სასყოლო ისტორია იმდენად კარგია, რომ ეხლა მაგრა ყლეზე მკიდია დავშე ყველა რა. აჰა, so, ჰა? ეს შემოწმენაც იყო. ხო და მაგას ვიძახი რომ დედამოტყომ დააწერე რა, ანუ ეგ ხო არ მგონია რომ ანუ მე მაინც იმას ვფიქრობ რომ 18 წლამდე მსგავსი ტიპის რაღაც ესენი არ შეიძლება რა, ანუ ბავშვებთან მიტანა არც ისე სწორად მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში რა. არა მარტო ბიჭო ანუ ორიენტაციის გამო კი არა. უშუალოდ სექსის გარშემო რაღაცები არ უნდა იყოს ბავშვისთვის ხელმისაწვდომი, ჩემი აზრით. და მით უმეტეს advanced level-ები იმისი სექსის რა. რაცა ციდან რო ხტება და ტრაკით რო ერჭობა იმაზე ხმალზე ბოშვილო. რა ქვია, მეფე არტურის ხმალი არ იყო, ჭარჭობილი იყო და რო ვერ ამოიღა. აი მაგა პროჭით რო ამოაქვს ვიღაცას ეგ 18 წლამდე ბავშვს არ უნდა აყურებინო ჩემი. Hello, how you doing? Very well. ხო და ან ცოტა ყლეობაა რა. ეგეთ რაღაცებს რო თარგმნით, მართლა მაინტერესებს. აი სხვა რა გადათარგმნილი რომ ეგ გქონდა დარჩენილი. იმენა ეგ გქონდა დარჩენილი. ბოლო უნდა იყოს ეგ წიგნი. მაყურებელი იყოს მაგის თარგმნილი. აუ ნეტა იყოს ძმაო. აი თუ ჩემი მაყურებელი ხა მაგის თარგმნილი გააჯვი ძმაო. რამე ნორმალური წიგნი გადათარგმნა. აი დამღალე იმ. ეს თარგმნის დროს მე ვხვდე რაღაც ყლეობას თარგმნილი. ბიჭო თან 40 გვერდამდე მივდივარ რა. აი ჩვეულებრივად ესლად მიდის ყველაფერი და მე უცებ ბახ და ორმა კაცმა ყლეა მოვიდა და ახანჯლავებენ. ბიჭო მოულოდნელიც იყო რა, იმიტომ რომ ეს ორიონი ცალკე არის, ვიღაც დასთან ერთად გადმოდის, არც ერთი არ არის მოგეუროჟა, ეს ერთი მოდელია პროსტა. თან რაღაც სპეციალურად რო ართულებენ და ერთ-ერთი გეის მშობლები 9-11-ში მოკდნენ და და რაღაცა ძალიან მძაფრი არის, ვითომ ბიჭო, არა და ვიღაცა დაიხოცნენ, მეორემ გამოყარა. ხო, და აი ერთი გამოაგდეს სახლიდან და მეორეს მოუკვდა იქ-იქა. ბუფ მანდა და ამ დროს ეს აი რავი რა. არა და მაგამდე რომ მიდიხარ რაღაც საინტერესო მიდის რა და მე აი ძალიან არ საინტერესება ორი ყლე რა ერთად. ესე უჭირავთ თავის ისე. ბიჭო არ არის კაი რა. მართლა არ არის. გუში რაღაც მაგარიში ვთქავ თქვი ძილის წინ მაგაზე და არ მახსოვს რა ვთქვი რა. რაღაც მაგრამ კარგად ვიცი. მაგრამ ვიცინეთ გუში, აი დედა პროსტა როგორ შეიძლება რომ აი ეგ წიგნები ეგრე გამოდიოდეს, რომ არ უნდა გამოუშვა. ხო, აი რა ვიცი, ძმაო. ჯამა რაღაცა ეწეროს რა, რომ აი this is for adults only რა, რაღაცნაირად უნდა მიანიშნო ადამიანს, რომ ეს არ არის ნორმალი, აი ჩვეულებრივი ესეთი რაღაც, აი რომეო და ჯულიეტა არა. რომეო და ჯულიეტაში არ იყო მაგდენის ლესვა იმისი, ვიდრე აქ. თან ეს ორივეს დაყავს, ორივე რაღაც აი ჩვეულებრივი ტიპებად ყალიბდებიან რა. და აი უცებ ერთი მეორეს დაინახავს, ანუ ერთის თავი ხო არის და მეორეს თავი. და ამის თვალებით დაინახავს იმას ესე ვესაყელო აქვს რა, ეგ წერია თან, იმენა ვესაყელო აქვს რა, ესეთ გურდ-კერდის კუნთები აქვს ამოყრილიო რა. ხო და მეთქი რაღაცა ვიღაც მაგარი მუნტელი და მივიდა გაეცნო და ვალენტინო ბიჭო, ვალენტინო შენი და
და ესეც ნელ-ნელა რო აპარებს, რომ იმან ანუ ამ ვალენტინომაც ეს ვალენტინოც ხო ისა რა. Короче, და აი პირველი 40 გვერდში ვერ მიხვდებით, რომ ვიღაცა ორი პერსონაჟი წაიკითხეთ, ვისაც ერთმანეთის ტრაქში მომწყნის სურვილი აქვს რა. ანუ მართლა, ბიჭო, არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. არანაირი სქესის და იმისი რა. ვაფშე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. მანაც გამაშინ. Passaporte კეთია. ოკეი. ანუ არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს იმას გულისხმობ, რომ აი რა თავისი არჩევანია, ვისაც რა უნდა ისიქნია. Thank you. You're welcome. ხოდა მარტ Ashtray. Of course. Enjoy Yamas. Короче, вообще არ მაქვს მართლა არაფერი საწინააღმდეგო. Просто აი პირიქით ღმერთმა ხელი მოუმართოს, რომ წარმოიდგინე ორი კაცი არსებობს, რომელსაც ერთმანეთთან ჯაჯგური ევასებათ. ანუ აი რთულია პირიქით რა. მე ვიღაცები იძახიან რომ მარტივიაო რა. და გოგოებს ვერ კერავენ და მაგიტო ხდებიან გეებიო. არა ძმაო, პირიქით კაცს უფრო ისა რთულია. მიდი აბა კაცი მოტყანი ძმაო. აი მიდი აბა. ხო მაგარი ხარ. ის მაგში ასე ვერ იტყვი. იომე. თქვი და გადავწყვეტ ვიტყვი თუ არა, მიდი. მადაბლამ. ხო. არუჩე რა. მე გუშინ ეგეთ ხუმრობა ვთქვი რომ Hello. Thank you. გუშინ ეგეთ ხუმრობა ვთქვი, გაგვახსენდა ეხლა რომ ეს ზოგი ადამიანი არის, ხალი ვერ მოუტყნია და ეხლა კაცებს ეჯაჯღუნონ მე. მართლა ეგრე არის, ბიჭო, აი რაღაც სირთულეებთანაა დაკავშირებული ეს გეობა, ესე გონიათ რომ ადგები და ყველა კაცი მოგწევს. არა ძმა, უფრო რთული არის. ბევრად უფრო რთული არის. და თვითონ საუბრობთ, ვინც აკეთებთ მალადეც, მაგრამ ციგნებს ნუ უშვებთ რა მაგაზე. ანუ ვაფშე, აი წარმოსახვა, ანუ ციგნი ხო წარმოსახვას ავითარებს. არ ვიცი ადამიანი, ვისაც გაუსწორდება, რომ წარმოისახოს ორი ცალი დიდი ყლე. აი, ვაფშე წარმოდგენ, არ მგონია, რომ ეგეთი ადამიანი არსებობდეს რა. რომ ეგ მოეწონოს. აი, უნდოდეს, რომ აუ ნეტა ეხა ორი ყლე წარმომასახინა. ხანჯლაობე. ხოდა რა ვიცი, ნორმალური ციგნები თარგმნეთ გეხვეწებით რა. ჟია ისედაც ჩემი გამჭირვებია. არა აქვს არაფერი? მაინც გავუკეთა? არჩე რა, როგორ ამევასე ეს ოლივოილი. Короче, წავედი რა. მაგ ციგნს ქვია, პირველი ვინც მოკვდეს თუ რაღაც და ვინც ბოლოს მოკვდა. ერთად მოკვდნენ ეგენის უყველა. აი მაგ ციგნში ვინც არიან, ამოწყდნენ ერთ დღეს ადრე და მარცხო. აი წარმოსახვა რა წარმოვსახე გუშინ მე ეგ რო გაქრეს, მაგითო მინდა თუ სხვა კი არაფერი. აი აქ თავში რო იყო რაღაცები, აი აქ ესე რო დადიოდნენ და ოპა ეგ მინდა რომ აღარ იყოს. წავედ, კარგად იყავით, მაინც მშია რა. მიყვარ ხარ, გაკვაცეთ. ჭკუით იყავით. გაბრაზებულია რომ გაკვაცეთ მე მგონი. ხო? ნამდვილი გოგო გიყურა, ის კაცო. აი მაქსიმუმ 5 გოგოს ვაკოცო. აქამდე არც ერთმა არ უყურა ალბათ. დენა უცეს ვეზასავე რა და ჩერის. კაი, წავედი, კარგად იყავით, ჰა? Child pornography. Poof.